მოგესალმებით, პატივცემულ აბიტურიენტებო. დღეს გვაქვს მომდევნო ვებინარი გეომეტრიაში. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა შეეხება ვექტორებს, მათზე მოქმედებებს და ყველა იმ ამოცანებს, რომლებიც შეიძლება ვექტორებზე შეგხვდეთ მისაღებ გამოცდებზე. ჩვენი ვებინარის სტრუქტურა თქვენთვის უკვე ცნობილი არის. პირველ რიგში გაგაცნობთ პრეზენტაცია, სადაც წარმოდგენილი იქნება ის ძირითადი ფორმულები, რომლებიც უნდა ვიცოდეთ ვექტორების შესახებ. შემდეგ გავაკეთებთ იმ ამოცანებს, რომლებიც იყო წინა წლების ეროვნულ გამოცდებზე ვექტორების შესახებ. აი ეს მოკლედ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის სტრუქტურის შესახებ. ეხლა პირველ რიგში გაგაცნობთ პრეზენტაციას და განვიხილავთ ვექტორების იმ თვისებებს, რომლებიც საჭირო არის ამოცანების და დავალებების შესასრულებლად. აი ახლა ცოტა ხანში გამოჩნდება თქვენს ეკრანებზე პრეზენტაცია. აი როგორც ხედავთ უკვე ჩანს და ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ მისი განხილვა. რა არის ვექტორი? ვექტორი ეს არის მონაკვეთი, რომელსაც გააჩნია მიმართულება. ანუ მიმართულ მონაკვეთს ეწოდება ვექტორი. რადგან მონაკვეთზეა საუბარი, მას აქვს სათავეც და ბოლოც. ზოგადად მონაკვეთს არ აქვს სათავე და ბოლო, მაგრამ ვექტორს აქვს სათავე, ანუ საიდანაც იწყება ვექტორი და ბოლო, სადაც თავდება. ვექტორის სიგრძე ეს არის იგივე შესაბამისი მონაკვეთის სიგრძე. ანუ ვექტორის სიგრძე არის მონაკვეთის სიგრძე. ახლა ისმის კითხვა, როგორ აღინიშნება ვექტორი და როგორ აღინიშნება მისი სიგრძე. ვექტორის ასაღნიშნავად გამოიყენება ორი მეთოდი. ეს არის პატარა ლათინური ასოებით აღნიშნული ვექტორი, რომელსაც თავზე აქვს ისრის იმიტაცია, ასე რომ ვთქვათ, ისარი. შეიძლება იყოს A ვექტორი, B ვექტორი, C ვექტორი და ასე შემდეგ. არის ვექტორის აღნიშვნის მეორე მეთოდი, ეს არის მონაკვეთის ბოლოების მიხედვით. ამ შემთხვევაში აუცილებლად პირველი უნდა იყოს ის ვექტორი, ის წერტილი, საიდანაც იწყება ვექტორი და მეორე უნდა იყოს, სადაც მთავრდება. მაგალითად, AB ვექტორი ნიშნავს, რომ ვექტორი იწყება A-დან და მთავრდება B წერტილში. CD ვექტორი, MK ვექტორი და შემდეგ, ანუ ნებისმიერი ასოები შეგვიძლია გამოვიყენოთ. ოღონდ ამ შემთხვევაში დიდი ლათინური ასოები და ერთი ასოს აღნიშვნის დროს პატარა ლათინური ასოები. რაც შეეხება ვექტორის სიგრძეს, სიგრძის გამოსაყენებლად იყენებენ ეს არ არის მოდული, ეს არის უბრალოდ მოდულის მსგავსი აი ასეთი ჩანაწერი. A ვექტორი და გვერდით მოდულის იმიტაცია, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არ არის მისი მოდული. ეს არის ამ ვექტორის სიგრძე. თუ მონაკვეთის სიგრძე არის 0, მაშინ ვამბობთ, რომ გვაქვს ნულოვანი ვექტორი. ორი ვექტორი არის ერთმანეთის ტოლი, თუ ამ ვექტორებს აქვთ ერთ და იგივე სიგრძე და მიმართული არიან ერთ და იგივე მიმართულებით. ანუ ერთი წრფის პარალელური ვექტორები არიან ერთ და იგივე მიმართულებით და სიგრძეები აქვთ ტოლი. აი ეს რა არის ვექტორი? ეხლა მოდი ნახოთ რა მოქმედებები შეგვიძლია მოვიმოქმედოთ ვექტორზე. პირველი რასაც განვიხილავთ, ეს არის ვექტორის გამრავლება რიცხვზე. ანუ როგორც თვითონ გვეუბნება ეს ნაწილი, ვექტორი უნდა გავამრავლოთ რიცხვზე. ანუ უნდა გქონდეს რაიმე A ვექტორი და რიცხვი რაღაც K. რა არის K ჯერ A ვექტორი? ამ შემთხვევაში უნდა ჩავთვალოთ, რომ K 0 არ არის, იმიტომ რომ მაშინ ნულოვანი ვექტორი გვექნება და განვიხილოთ ორი შემთხვევა, K რო დადებითია და K რო უარყოფითია. თუ K არის დადებითი, მაშინ K ჯერ A ვექტორი, ეს არის ისეთი ახალი ვექტორი, რომლის მიმართულება ემთხვევა A ვექტორის მიმართულებას, ხოლო სიგრძე არის გამრავლებული ამ K დადებით რიცხვზე. ანუ იმ ახალი ვექტორის სიგრძე არის K ჯერ A ვექტორის სიგრძე. მაგალითად, თუ განვიხილავთ ვექტორს და გავამრავლებთ 4-ზე, ეს არის 4A ვექტორი, რომელიც არის სიგრძით 4 ჯერ დიდი A-ზე
და მიმართულებით ემთხვევა A ვექტორის მიმართულებას. თუ გაუარყოფითია, მაშინ ამ ახალი ვექტორის სიგრძე მოიძებნება A ვექტორის სიგრძე გამრავლებული K რიცხვის მაჩვენებელზე, ანუ K რიცხვის მოდულზე, ოღონდ მიმართულება აქვს A ვექტორის საწინააღმდეგო მიმართულებით. ზოგადად, როდესაც გვაქვს ორი ვექტორი, რომლებიც ერთ წრფის პარალელური არიან, ან ერთ რომელიმე წრფეზე არიან, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი ვექტორი ტოლი არის K-ჯერ რაღაცა K-ჯერ B ვექტორი. ამას შემდეგზე გამოვიყენებთ. ეს იყო ვექტორის გამრავლება რიცხვზე. ეხლა განვიხილოთ ორი ვექტორის ჯამი. ორი ვექტორის ჯამის დროს ჩვენ უნდა განვიხილოთ შემთხვევები, როდესაც ერთი ვექტორის ბოლო წერტილზე მოდებულია მეორე ვექტორის საწყისი წერტილი. აი მაგალითად გვაქვს A ვექტორი და მის ბოლო წერტილზე მოდებულია რაღაც B ვექტორი. მაშინ ასეთ შემთხვევაში A და B ვექტორების ჯამი არის ისეთი მესამეცე ვექტორი, რომელიც მიმართულია A ვექტორის დასაწყისიდან B ვექტორის ბოლო წერტილისკენ. ანუ აი ამ სამკუთხედის მიხედვით A და B ვექტორის ჯამი A + B ვექტორი არის აი ეს მონაკვეთი, რომელიც აი აქ არის აღნიშნული. ამ წესს უწოდებენ სამკუთხედის წესს. მეორე შემთხვევა არის, როდესაც ორივე ვექტორი A და B ვექტორი ერთ წერტილიდან გამოდის, ანუ საერთო სათავე გააჩნიათ. ხა თქვენ თუ დასვამთ კითხვას, რომ რო არ ქონდეთ საერთო სათავე, მაშინ ერთ-ერთი ვექტორი უნდა გადავიტანოთ პარალელურად, ჩვენ პარალელურ გადატანა უკვე გავიარეთ, გადავიტანოთ პარალელურად ისე, რომ მათ ქონდეთ ერთ და იგივე საწყისი სათავე. ასეთი ორი A და B ვექტორის ჯამის მოსაძებნად ჩვენ უნდა შევკრათ ეგრეთ წოდებული პარალელოგრამი, ანუ წარმოსახვითი პარალელოგრამი და ასეთი A და B ვექტორის ჯამი იქნება ვექტორი, რომელიც მიმართულია აი ამ საწყისი საერთო წერტილიდან მოპირდაპირე წვეროსკენ, ანუ ის არის საწყისი წერტილიდან მოპირდაპირე წვეროსკენ. ეს სპეციალურად არ მაქვს აქ გაკეთებული სათავე, რომ ბევრს ეშლებათ და რატომღაც უგუღმა აკეთებენ ამ ისას. ეს არის საწყისი წერტილიდან მოპირდაპირე წვეროსკენ. რა თქმა უნდა, პარალელოგრამზეა საუბარი. ამ წესს უწოდებენ შეკრების პარალელოგრამის წესს. ეხლა რაც შეეხება ორი ვექტორის სხვაობას. დაუშვათ, გვაქვს ორი ვექტორი, რაღაც A და რაღაც B. და ისინი მოდებულნი არიან ერთ და იგივე წერტილში, ანუ საწყისი წერტილი აქვთ ერთ და იგივე. ამ შემთხვევაში საინტერესოა, რომელი იქნება საკლები და რომელი მაკლები, ანუ რომელ ვექტორს გვინდა გამოვაკლოთ მეორე ვექტორი. ამ მაგალითში განხილულია A - B ვექტორი. იგივე წარმატებით შეგვიძლია განვიხილოთ B - A ვექტორი. რა იქნება ამ ორი ვექტორის სხვაობა? როდესაც გვინდა A ვექტორს გამოვაკლოთ B ვექტორი, მაშინ ჩვენ უნდა შევკრათ ახალი ვექტორი, რომელიც მიმართულია მაკლების ბოლო წერტილიდან საკლების ბოლო წერტილისკენ. ანუ A - B ვექტორი იქნება B-ს ბოლო წერტილიდან A-ს ბოლო წერტილისკენ მომართული ვექტორი. თუ თქვენ განიხილავდით B - A-ს, მაშინ იქნებოდა იგივე მონაკვეთი, ოღონდ მიმართული იქნებოდა საპირისპიროდ. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ორი არანულოვანი ვექტორის სხვაობა იქნება მაკლების ბოლოდან მიმართული საკლების ბოლოსკენ. ეს არის ორი ვექტორის სხვაობა და მესამე, რასაც განვიხილავთ სასკოლო პროგრამაში, ეს არის ორი ვექტორის სკალარული ნამრავლი. თვითონ განმარტება გეუბნება, რომ ეს სიდიდე არის რიცხვი. ანუ სკალარული ნამრავლი არის რიცხვი, არ არის ვექტორი. თუ რიცხვია, მაშინ უნდა იყოს მეთოდი, როგორ გამოვთვალოთ ეს რიცხვი. სანამ დავიწყებდეთ ამ რიცხვის გამოთვლას, პირველ რიგში დავაფიქსიროთ ის, რომ A და B ვექტორი თუ ერთ წერტილშია მოდებული, როგორც წინა მაგალითში იყო, მაშინ აშკარაა, რომ მათ შორის იქნება რაღაცა ალფა კუთხე. ეს კუთხე შეიძლება იყოს 0 გრადუსით, ეს კუთხე შეიძლება იყოს 90-ით, 180 გრადუსით, მაგრამ ეს კუთხე არსებობს. და თქვათ ეს კუთხე არის ალფა.
ორი ვექტორის სკალარული ნამრავლი ეწოდება ისეთ რიცხვს, რომელიც უდრის ვექტორების სიგრძეებისა და მათ შორის მიღებული ალფა კუთხის კოსინუსის ნამრავლს. ესე იგი a და b ვექტორების სკალარული ნამრავლი უდრის a ვექტორის სიგრძე გამრავლებული b ვექტორის სიმძიძეზე და გამრავლებული კოსინუს ალფაზე. ალფა რა კუთხეცაა უკვე ვთქვით. განმარტების ძალით უკვე აშკარად ჩანს, რომ თუ კუთხე არის 90-ზე ნაკლები, ანუ 0-სა და 90 შორის, მაშინ რიცხვი, რომელიც არის მარჯვენა მხარეს, იქნება დადებითი. იმიტომ რომ კოსინუსი 0-დან 90 გრადუსამდე არის დადებითი რიცხვი. შესაბამისად, სკალარული ნამრავლი იქნება დადებითი სიდიდე. თუ კუთხე იქნება 90-დან 180-მდე, ანუ 180-ზე პატარაა და 90-ზე დიდი. მაშინ კოსინუსი უკვე ვიცით, რომ არის უარყოფითი და ასეთ შემთხვევაში სკალარული ნამრავლი არის უარყოფითი. ანუ ბლაგვი კუთხის შემთხვევაში სკალარული ნამრავლი არის უარყოფითი სიდიდე. აი თუ მათ შორის კუთხე არის 90, ანუ ვექტორები თუ ურთიერთმართობულნი არიან, მაშინ სკალარული ნამრავლი იქნება 0-ის ტოლი, იმიტომ რომ 90 გრადუსის კოსინუსი არის 0. აი ეს არის ის ძირითადი მოქმედებები, რომლებიც უნდა ვიცოდეთ ვექტორების შესახებ. ეხლა მოდი განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც ვექტორები მოქცეულია რაღაცა მართკუთხა საკოორდინატო სისტემაში. აქ სივრცეში განხილული სამგანზომილებიანი სისტემა არის x, y, z და მოვიქცეთ ასეთნაირად. მოდი სივრცეში არსებული ყველა ვექტორი, რაც კი არსებობს, პარალელურად გადავიტანოთ ისე, რომ მათი სათავე იყოს საკოორდინატო სისტემის სათავე. ანუ აი ეს ნულოვანი წერტილი. რადგან ყველა ვექტორი, რაც კი არსებობს სივრცეში, უკვე ჩვენ გადმოვიყვანეთ აი ამ O წერტილში სათავის საშუალებით, მაშინ თუ გვეცოდინება ბოლო, ანუ ვექტორის ბოლო წერტილის კოორდინატები, მე უკვე ზუსტად შემიძლია ვთქვა, რომელ ვექტორზე საუბარი. აი თუ ვიცით A ვექტორის A წერტილის კოორდინატები, ვთქვათ რაღაცა x, y, z, ზოგადად გვიწერია. აი თუ ვიცით ამ წერტილის კოორდინატები, მე უკვე ცალსახად შემეძლება ვთქვა, რომ ჩემი ვექტორი არის სათავიდან ამ წერტილისკენ მიმართული ვექტორი. ცხადია, A წერტილი შეიძლება იყოს კოორდინატებით დადებითებით, შერეული უარყოფითებით, სრულად უარყოფითებით. ამას არ აქვს მნიშვნელობა, მთავარი არის, რომ A წერტილის კოორდინატები ზუსტად აფიქსირებს A ვექტორის კოორდინატებს. და ამიტომ მიღებულია და ჩათვლილია, რომ მოდი A წერტილის კოორდინატები, აი ამ A წერტილის კოორდინატები უწოდოთ A ვექტორის კოორდინატებს. ანუ A ვექტორის კოორდინატები არის A წერტილის კოორდინატები. ეხლა ისმის კითხვა, ამით რა სარგებელი, ანუ რა მოვიგეთ? მოვიგეთ ის, რომ ამ ვექტორის კოორდინატების დახმარებით ჩვენ შეგვიძლია გავიმარტივოთ საქმე და შედარებით მარტივად მოვძებნოთ იმ 4 მოქმედების შედეგად მიღებული სიდიდეები. ანუ მარტივად მოვძებნოთ ორი ვექტორის ჯამი, რიცხვზე გამრავლება, სკალარული ნამრავლი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვაფიქსირებ იმ სიტუაციას, რომ ჩვენ დროში ვართ შეზღუდული და ამ შედეგების და ამ ფორმულების გამოყვანას ამ წუთში ვერ შემოგთავაზებთ. მაგრამ ფორმულებს აუცილებლად გეტყვით და აი ახლა მოგახსენებთ ამ ფორმულებს. პირველ რიგში განვიხილოთ ზოგადი შემთხვევა, როდესაც გვაქვს ორი რაღაც კონკრეტული წერტილი. ვთქვათ A წერტილი თავისი კოორდინატებით x1, y1, z1 და B წერტილი თავისი კოორდინატებით x2, y2, z2. კიდე მიაქციეთ ყურადღება, A და B არის წერტილები. მაშინ ცხადია, ეს ორი წერტილი შეგვიძლია შევაერთოთ და განვიხილოთ ვექტორი AB. AB ვექტორის კოორდინატების მოსაძებნად უნდა მოვიქცეთ შემდეგნაირად B ბოლო წერტილის კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ შესაბამისი A წერტილის კოორდინატები.
ანუ AB ვექტორის კოორდინატები იქნება x2 - x1, y2 - y1, z2 - z1. ვექტორის კოორდინატები მოძებნილი გვაქვს. ეხლა განვიხილოთ ვექტორის გამრავლება რიცხვზე. აქ საკმაოდ მარტივად არის სიტუაცია, თუ გვაქვს ვექტორი კოორდინატებით x1, y1, z1 და ნებისმიერი რიცხვი, რა თქმა უნდა არანულოვანი, იმიტომ რომ ნულის შემთხვევაში იქნება ნულოვანი ვექტორი, არ აქვს მნიშვნელობა დადებითი იქნება თუ უარყოფითი, k რიცხვი k-ჯერ a ვექტორის კოორდინატები იქნება თითოეული კოორდინატა გამრავლებული k-ზე. ანუ k-ჯერ a ვექტორის კოორდინატებია k-ჯერ x1, k-ჯერ y1 და k-ჯერ z1. ეს არის ვექტორის რიცხვზე გამრავლების დროს კოორდინატების მოძებნის წესი. ეხლა გადავიდეთ შეკრება გამოკლებაზე. თუ გვაქვს ორი ვექტორი, მაშინ მათი ჯამი იქნება შესაბამისი კოორდინატების ჯამი. ანუ 100 + b ვექტორის კოორდინატები იქნება x1 + x2, y1 + y2, z1 + z2. ხოლო სხვაობა, რა თქმა უნდა, აქაც აქვს მნიშვნელობა, რომელ ვექტორს ვაკლებთ მეორე რომელ ვექტორს. ანუ a-ს თუ ვაკლებთ b-ს, მაშინ a ვექტორის კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ b ვექტორის კოორდინატები. ანუ x1 - x2, y1 - y2 და z1 - z2. მიაქციეთ ყურადღება, აი ეს სიტუაცია და ორი წერტილის შემაერთებელი ვექტორის სიტუაცია სხვადასხვა არის. იქ ბოლო წერტილის კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ საწყისი წერტილის კოორდინატები, აქ კი ორი ვექტორის სხვაობის დროს საკლების კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ მაკლების კოორდინატები. კიდევ უფრო კარგად და უფრო მარტივად გვაქვს საქმე, როდესაც გვაქვს სკალარული ნამრავლი. ანუ თუ გვაქვს ორი ვექტორი და გვინდა მათი სკალარული ნამრავლი, ანუ იმ ადრე განხილული რიცხვის მოძებნა. მაშინ თურმე საჭიროა შესაბამისი კოორდინატები გადავამრავლოთ და შევკრიბოთ. ანუ სკალარული ნამრავლი იქნება x1 გამრავლებული x2-ზე, მიმატებული y1 გამრავლებული y2-ზე და მიმატებული z1 გამრავლებული z2-ზე. ცხადია, კერძო შემთხვევა თუ გვექნება, როდესაც ვექტორები ურთიერთმართობულია, მაშინ ეს სკალარული ნამრავლი, აი ეს რიცხვთა კომბინაცია უნდა იყოს ნულის ტოლი. ამ სკალარული ნამრავლის გამოყენებით საკმაოდ მარტივად გამოითვლება მოცემული ვექტორის სიგრძე და ორ ვექტორს შორის კუთხის კოსინუსი. თქვათ გვაქვს რაღაცა a ვექტორი და გვინდა მისი სიგრძის გამოთვლა. თურმე a ვექტორის სიგრძე უდრის ფესვი კოორდინატების კვადრატების ჯამიდან. ანუ x1-ის კვადრატს + y1-ის კვადრატი, z1-ის კვადრატი ჯამში და აქედან ფესვი. რა თქმა უნდა, დადებითი სიდიდეა, ამიტომ აქ პლუს მინუსი არც განიხილება, იმიტომ რომ სიგრძე არის დადებითი სიდიდე. და ბოლო დღესაც მინდა გითხრათ, იგივე სკალარული ნამრავლის გამოყენებით შეგვიძლია ვიპოვნოთ ორ ვექტორს შორის კუთხის სიდიდე. რა თქმა უნდა, პირდაპირ კუთხეს ვერ პოულობთ მის კოსინუსს. მაგრამ თუ კოსინუსი ვიცით, ჩვენ შეგვიძლია ვიპოვნოთ კუთხეც. კოსინუს ალფის გამოსათვლელად გვაქვს ასეთი ფორმულა. მრიცხვაში როგორც ხედავთ, ეს არის სკალარული ნამრავლი, x1, x2 მიმატებული y1, y2 მიმატებული z1, z2 და გაყოფილი არის მოცემული ვექტორების სიგრძეების ნამრავლზე. და სიგრძის გამოთვლა უკვე წინა პუნქტში ვისწავლეთ. აი ეს არის მოკლედ ის ინფორმაცია, ის თეორიული ნაწილი, რომელიც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. ამის შემდეგ, როგორც ყოველთვის ყველა პრეზენტაციაში განხილულია ის ამოცანები, რომლებიც იყო წინა წლების ეროვნულ გამოცდებზე და ეხლა ჩვენ ამ ამოცანებს შევეცდებით ამოვხსნათ, გავიაზროთ, გეტყვით პატარა მითითებებს როგორ უნდა იმუშაოთ და შესაბამისად განვიხილავთ ამოცანების ამოხსნის, ასე რომ ვთქვათ, მეთოდებს. ეხლა მე გაგიზიარებთ ჩემს ვირტუალურ დაფას და ამ დაფის დახმარებით
ჩვენ განვიხილავთ აბა ვნახოთ პირველი ამოცანა რა გვაქვს. როგორც ხედავთ უკვე თქვენ ვირტუალურ დაფაზე ჩანს ეს პირველი ამოცანა და მოდი ვნახოთ რას გთხოვს პირველი დავალება. უჯრედებიან ფურცელზე, რომლის თითოეული უჯრა ერთი ერთეულის ტოლია, ტოლი გვერდის მქონე კვადრატს წარმოადგენს, გამოსახულია A ვექტორი, როგორც ხედავთ A ვექტორი, აი აგერ არის და B ვექტორი, რომელთა სათავე არის უჯრების წვეროები. აი ჩანს რომ წვეროებზეა ეს ორი წერტილი, A ვექტორის სათავე და ბოლო, B ვექტორის სათავე და ბოლო. სურათის დახმარებით იპოვნეთ A ვექტორს პლუს B ვექტორის კოორდინატები. პირველ რიგში უნდა ვიპოვნოთ A წერტილის, ანუ A ვექტორის ბოდიში, A ვექტორის სათავის და ბოლოს კოორდინატები. მოდი აღვნიშნოთ რომ ცოტა მარტივი იყოს, აი ეს იყოს A წერტილი, ეს იყოს B წერტილი და მოდი ვიპოვნოთ A-ს და B-ს კოორდინატები. A წერტილის კოორდინატები, როგორც ხედავთ, არის 1 და -1. ამ კოორდინატების გამოთვლას უკვე დიდ დროს აღარ მოვანდომებ. A წერტილის კოორდინატები არის 1-1. B წერტილის კოორდინატები არის 3 და 2. ანუ მე უკვე შემიძლია ვიპოვნო A ვექტორის კოორდინატები. A ვექტორი ცხადი არის A B ვექტორი, ანუ B წერტილის კოორდინატებს უნდა გამოვაკლო A წერტილის კოორდინატები. ანუ 3-ს უნდა გამოვაკლო 1 და 2-ს უნდა გამოვაკლო -1. ანუ ჩემი A ვექტორის კოორდინატები იქნება 2 აქ 2-ს პლუს 1 3. ანუ A ვექტორის კოორდინატები ყოფილა 2 3. იგივე პროცესი ახლა ჩავატაროთ B-თვის. საწყისი წერტილი იყოს თქვათ C, ბოლო წერტილი იყოს დავუშვათ D და C წერტილის კოორდინატები იქნება 1 1. ხოლო D წერტილის კოორდინატები იქნება -2 და 4. ცხადია B ვექტორის კოორდინატები ეს არის CD ვექტორის კოორდინატები, ანუ D წერტილის კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ C წერტილის კოორდინატები. ანუ -2-ს -1 და 4-ს -1. საბოლოოდ ჩვენი კოორდინატები B ვექტორის კოორდინატები იქნება -3 და 3. ვიცით A ვექტორის კოორდინატებიც, ვიცით B ვექტორის კოორდინატებიც, გვეკითხებიან მათ ჯამს, ანუ გვეკითხებიან A ვექტორს მიმატებული B ვექტორი. როგორც უკვე ვთქვით თეორიაში, ეს არის შესაბამისი კოორდინატების ჯამები. ანუ 2-ს უნდა მივუმატოთ -3 და 3-ს უნდა მივუმატოთ 3. და საბოლოოდ ჩვენი A და B ვექტორის ჯამი იქნება შემდეგი კოორდინატებით -1 და 6. აბა ვნახოთ სად არის კოორდინატები -1 და 6, აი ჩვენი A პასუხი. ანუ ჩვენი პასუხი ყოფილა A, -1 და 6. აქ შეიძლებოდა პარალელური გადატანით გვეპოვნა, ანუ ორივე ვექტორი A-ს და B-ს მოგვედო სათავეში, მერე გვეპოვნა მათი ჯამი, რომელიც პარალელოგრამის წესით უნდა გვეპოვნა და მერე გვეპოვნა მისი კოორდინატები, რომლებიც საკმაოდ რთული იქნებოდა და შეიძლებოდა პარალელურ გადატანის დროს ამ შეცდომა დაგვეშვა. ეს გზაც, რომ აი მაგალითად A ვექტორი გადავიტანოთ ისე, რომ სათავე იყოს O წერტილში, მერე C ვექტორი, B ვექტორი გადავიტანოთ სათავეში, რომ იყოს მისი საწყისი, ეს გზაც სწორია, შესაძლებელია, მაგრამ შეიძლება შეცდომები დავუშვათ. ამიტომ აი ეს გზა კოორდინატების დახმარებით საკმაოდ ზუსტია და თუ სწორად შეასრულებთ, შეცდომა ნაკლებ მოსალოდნელია. აქ მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, შეგვიძლია გადავიდეთ ახალ ამოცანაზე.
ნახოთ რა არის მეორე ამოცანა ჩვენს დავალებაში. აი ასე. ვეუბნებიან რომ უნდა ვიპოვნოთ x-ი თუ a და b ვექტორებს შორის კუთხე არის 90 გრადუსის ტოლი. ანუ ეს ვექტორები არიან ურთიერთმართობულები. როდესაც გვაქვს ურთიერთმართობული ვექტორები, დაიმახსოვრეთ, ყოველთვის სჯობია გამოვიყენოთ სკალარული ნამრავლი. აქ არ გვეუბნებიან იპოვნეთ სკალარული ნამრავლი, მაგრამ ჯობია რომ გამოვიყენოთ სკალარული ნამრავლი. რატომ? იმიტომ რომ a ვექტორის სკალარული ნამრავლი b ვექტორზე იქნება 0. გარდა ამისა, რადგან კოორდინატებით გვაქვს მოცემული სკალარული ნამრავლი, ვიცით როგორც გამოითვლება კოორდინატების დახმარებით. ეს არის შესაბამისი კოორდინატების ნამრავლი. ანუ 3 - x-ი უნდა გავამრავლოთ 5-ზე, 3 - x-ი უნდა გავამრავლოთ 5-ზე და შემდეგ მივუმატოთ x - 1 გამრავლებული 3-ზე. ანუ x-ების ნამრავლს მივუმატოთ y-ების ნამრავლი. ნუ ცხადია 0-ს უნდა გავუტოლოთ მარჯვენა მხარე, მე თან ცხლებსაც გავხსნით, თან 0-საც გავუტოლებთ. 15-ს - 5x პლუს 3x - 3 უდრის 0-ს. აქ გვაქვს -2x-ი, აქ გვაქვს 12, იქით გადავა იქნება -12 და საბოლოოდ გამოვა რომ x-ი უდრის 6. ჩვენი დავალება იყო იპოვნეთ x-ი, ამიტომ x-ი 6-ია და ჩვენი პასუხი არის D. ეს არის ყველაზე მარტივი გზა და ერთადერთი გზა. აქ ვერანაირი საკოორდინატო სიბრტყე, ამ სიბრტყეზე ამ ვექტორების გამოსახვა და შემდეგ x-ის მოძებნა, აქ ვერაფერს ვერ დაგეხმარებათ, ეს გზა იქნება უშედეგო, ასე რომ ვთქვათ. ანუ დაიმახსოვრეთ, თუ გვაქვს ორი ვექტორი ურთიერთმართობული, ყველა შემთხვევაში განიხილეთ სკალარული ნამრავლი. რატომ? იმიტომ რომ ეს ნამრავლი უდრის 0-ს. აქ ახლა მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, გადავიდეთ მომდევნო ამოცანაზე. ცოტა გავადიდოთ, რომ კარგად გამოჩნდეს. აბა, ნახოთ რას გთხოვს ამოცანა. მოცემული გვაქვს, ესე იგი, გამოთვალეთ a + 2b და b - a ვექტორების სკალარული ნამრავლი, თუ a ვექტორი კოორდინატებით ვიცით და b ვექტორი კოორდინატებით ვიცით. აი აქ პირდაპირ გთხოვენ სკალარულ ნამრავლს, მაგრამ რა თქმა უნდა, აქ ჯერ უნდა ვიპოვნოთ პირველი რაც არის და მეორე რაც არის. ანუ პირველი აი ეს კომბინაცია a ვექტორს მიმატებული 2b ვექტორი. როგორ ვეძებთ ამ ჯამს? პირველ რიგში მოდი a ვექტორი დავწეროთ თავისი კოორდინატებით. ეს არის -2 და 5 და ვიპოვნოთ ორჯერ b ვექტორი. გვახსოვს რომ რიცხვს თუ ვამრავლებთ ვექტორზე, საჭირო არის ეს რიცხვი გავამრავლოთ ვექტორის კოორდინატებზე. ანუ 2 უნდა გავამრავლოთ 7-ზე და 3-ზე. ანუ ეს იქნება 14 და 6. ანუ ვიპოვნეთ 10 და 2b-ს, ჩვენ გვჭირდება მათი ჯამი. ანუ a ვექტორის და 2b ვექტორის ჯამი, აქ ახლა უკვე სიღრმისეულად აღარ შეუდგები ამის დაწერას, პირდაპირ ვიპოვნი -2 + 14, ანუ 12 და 5 + 6 არის 11. ანუ პირველი საძიებელი ვექტორი ვიპოვნეთ კოორდინატებით, რა თქმა უნდა. ეხლა ვიპოვნოთ b - a. პირდაპირ გვეუბნება სხვაობა, რომ b ვექტორის კოორდინატებს უნდა გამოვაკლო a ვექტორის კოორდინატები. ანუ პირდაპირ დავწეროთ, რომ b ვექტორს minus a ვექტორი, ეს არის 7 - -2, 7 - -2
და 3-ს -5. ანუ b - a ვექტორის კოორდინატები იქნება 7 + 2 9 და 3-ს -5 -2. ანუ მეორე საძიებელი ვექტორიც ვიპოვნეთ. ახლა გვჭირდება მათი სკალარული ნამრავლი. ჯერ ჩავწეროთ როგორ იწერება ესა. ეს არის a ვექტორს plus 2b ვექტორი. იწერება ფრჩხილებში, ეს არის ჩვენი 1 ვექტორი, უნდა გავამრავლოთ b ვექტორს minus a ვექტორზე. სკალარული ნამრავლი უნდა ვიპოვნოთ. განმარტებით ვიცით, რომ ეს არის რიცხვი და ეს რიცხვი უდრის შესაბამისი კოორდინატების ნამრავლის ჯამი. ანუ 9 × 12-ს უნდა მივუმატოთ 11 ჯერ -2. გვექნება 9 × 2 არის 98 და გამოვაკლოთ 22. 98-ში 108, ბოდიში. 108 და უნდა გამოვაკლოთ 22. 108-ს რო გამოვაკლოთ 22, იქნება 86. ანუ პასუხი არის რიცხვი 86, ანუ a. კიდევ ვიმეორებ, სკალარული ნამრავლი არის რიცხვი. აი ეს კარგად დაიმახსოვრეთ. როდესაც დაინახავთ სკალარულ ნამრავლს, იცოდეთ, რომ უნდა მიიღოთ რიცხვი. აქაც სხვა გზას ვერ გეტყვით. ეხლა შეიძლება იფიქროთ, რომ მოდი პირდაპირ გავამრავლოთ ეს სკალარული ნამრავლი. აქ შეიძლებოდა რომ დავუშვათ გაგვემრავლებინა ეს ნამრავლები გვეპოვნა, მერე გვეპოვნა a სიგრძე, b სიგრძე და იმის დამიხედვით გაგვეკეთებინა ეს გამოთვლა, მაგრამ კოორდინატების დროს ყოველთვის ჯობია აი ეს მეთოდი, რომ თითოეული საძიებელი კომბინაცია გამოთვალოთ ცალ-ცალკე და მერე იპოვნოთ მათი სკალარული ნამრავლი. კარგით, გავაგრძელეთ. აი აქ ახლა პირდაპირ გვეუბნებიან, მოცემული გაქვთ a ვექტორი, მოცემული გაქვთ b ვექტორი და გამოთვალეთ რაღაცა კომბინაცია, სხვაობა გვჭირდება, მაგრამ კომბინაცია გამოთვალეთ. ნუ როგორც წინა მაგალითში, აქაც ჯერ ვეძებთ 3a ვექტორს. 3a ვექტორი ეს არის 3 ჯერ a ვექტორის კოორდინატების ცალ-ცალკე, ანუ -2 ჯერ 3 ეს არის -6 და 3 ჯერ 3 არის 9. ერე გვჭირდება 2b ვექტორი, ანუ 2b ვექტორი იქნება 2 უნდა გავამრავლოთ b ვექტორის კოორდინატებზე ცალ-ცალკე, ანუ -5 ჯერ 2 ეს იქნება -10 და 2 ჯერ 1 იქნება 2. ანუ ვიპოვნეთ 3a და -2b. ეხლა გვჭირდება მათი სხვაობა. ანუ მე მჭირდება 3a ვექტორს -2b ვექტორი. თეორია გვეუბნება, რომ a ვექტორის კოორდინატებს უნდა გამოვაკლო b ვექტორის კოორდინატები, ანუ -6 -10 და 9-ს -2. 9-ს -2. ნუ საბოლოოდ რა გვექნება, რომ 3a-ს -2b იქნება -6 + 10 4 და 9-ს -2 7. ანუ ჩემი საძიებელი ვექტორის კოორდინატები იქნება 4 7. აქაც გიმეორებთ, რომ ამაზე უკეთესი გზა და საერთოდ სხვა გზა აქ არც არსებობს. ეს არის ერთადერთი გზა. თავარია რიცხვებში არ შეგეშალოთ, ყურადღებით დაუკვირდით ყველაფერს. შემდეგი აი ეს. რას გვეუბნება ამოცანა? იპოვნეთ კუთხე a ვექტორსა და b ვექტორს შორის. ჩვენ ვექტორები, როდესაც გვაქვს კოორდინატებით მოცემული, მათ შორის კუთხის მოძებნის აი ეს ბოლო ფორმულა გვახსოვს და ახლა იმ ფორმულას გამოვიყენებ.
თუ გავიხსენებთ ფორმულას, გვახსოვს, რომ ჩვენ გვჭირდება A ვექტორის სიგრძე და B ვექტორის სიგრძე. ამიტომ ჯერ ვიპოვნი A ვექტორის სიგრძეს. A ვექტორის სიგრძე ეს არის ფესვი და ჩვენ უნდა ვიპოვნოთ კოორდინატების კვადრატების ჯამი. ანუ 1-ს უნდა მივუმატოთ ფესვი 3 კვადრატში 3, ფესვი 4-დან გამოვა 2. B ვექტორის სიგრძე უდრის 1-ის კვადრატი არის 1 მინუს ფესვი 3 კვადრატში იქნება 3, ანუ აქაც იქნება ჯამში 4 და სიგრძე იქნება 2. მაშინ მე გამოვიდა რომ ჩვენი A და B ვექტორების სიგრძით ტოლები ყოფილა. ეხლა ჩავწეროთ კოსინუსის გამოსათვლელი ფორმულა და ჩავსვათ მიღებული სიდიდეები. კოსინუს ალფა უდრის, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ამ ფორმულას. ეს არის x1 გამრავლებული x2-ზე მიმატებული y1 გამრავლებული y2-ზე და აქ უნდა იყოს მიმატებული z1 გამრავლებული z2-ზე იმ შემთხვევაში თუ გვექნება ვექტორის 3 განზომილებიანი. აქ გვაქვს სიბრტყეზე ვექტორები, ანუ 2 განზომილებიანი, ამიტომ ფორმულა აი აქ ასე ვთქვათ შეწყდება. აი ეს არის მათი სკალარული ნამრავლი. და შეფარდებული თითოეული სიგრძის ნამრავლზე, ანუ A ვექტორის სიგრძე გამრავლებული B ვექტორის სიგრძეს. უდრის. ჩავსვათ ჩვენი რიცხვები. x1 და x2 არის 1/1, ანუ აქ იქნება 1/1. შემდეგ იქნება მიმატებული ფესვი 3-ჯერ მინუს ფესვი 3. და ქვემოთ იქნება 2/2. იმიტომ რომ სიგრძეები გამოთვლილი გვაქვს უდრის 2-ს. ანუ ეს იქნება 1 მინუს 3 შეფარდებული 4-თან. ანუ ეს იქნება -2 შეიკვეცება -1/2. ანუ კოსინუს ალფა გამოგვივიდა -1/2. როდის არის კოსინუსი -1/2? ტრიგონომეტრიას თუ გავიხსენებთ, ეს იქნება 120 გრადუსზე. ანუ ჩვენი ალფა იქნება 120 გრადუსი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, კოსინუსი 120 გრადუსზე ეს არის -1/2. ანუ ჩვენი საძიებელი კუთხე ყოფილა 120 გრადუსი. აქაც რა თქმა უნდა სხვა გზას ვერ შემოგთავაზებთ, ეს არის ერთადერთი და ყველაზე მარტივი გზა. დავედით შემდეგ ამოცანაზე. მოვიდა ქულიანი ამოცანა, აქ ნახოთ ერთი რას გთხოვენ. აბატონო. ABCD რომბის A წვერო კოორდინატთა სისტემის სათავეს ემთხვევა. ხოლო AD გვერდი აფცისათა ღერძზე მდებარეობს. იპოვნეთ რომბის დიაგონალების გადაკვეთის წერტილის კოორდინატები, თუ B წვეროს კოორდინატებია 12 და 5. რადგან ორგანზომილებიანია, ესე იგი ჩვენ გვაქვს საკოორდინატო სიბრტყე XOY და ეხლა მე შევეცდები ეს საკოორდინატო სიბრტყე დავხაზო, რომ წარმოვიდგინოთ რა ხდება ჩვენს ამოცანაში. ანუ ჩვენ გვაქვს მოქმედება როგორც ხედავთ პირველ მეოთხედში, იმიტომ რომ B წვერო არის და აბა ვნახოთ აი ასე. და ესე იგი აქ გვაქვს y ღერძი, აქ გვაქვს x ღერძი. ეს არის ჩვენი სათავე O. როგორც გვითხრეს, რომ ამ წერტილში არის A, ესე იგი ჩვენ ეხლა აქ სათავეში მოდი O-ს ნაცვლად დავწეროთ წერტილი A. გვეუბნებია, რომ B წვეროს კოორდინატები არის 12 და 5, ანუ მოდი ცოტა პატარა ავიღოთ, აი აქ არის სადღაც ჩვენი 12 და 5, აი აქ არის ჩვენი B წერტილი, რომლის კოორდინატებია 12
და 5. და რომბი არის ამათანავე ვიცით რომ AD გვერდი აფცისათა ღერძზე მდებარეობს. ანუ D წერტილი არის სადღაც აი აქ. ეს არის ჩვენი D წერტილი და შესაბამისად რომბი რადგან არის სადღაც აქ იქნება ჩვენი C. ანუ რო შევკრათ ახლა ნახოთ რა გამოგვივა. ანუ ეს არის ჩვენი AB, ეს არის ჩვენი ცოტა დიდი რო არ ავიღოთ, აი ასე. ეს არის ჩვენი CD და AD ისედაც გვაქვს, მოდი კიდევ ერთხელ რო გავაფიქსიროთ AD. აი ასე. და ჩვენი მიზანი არის იპოვნოთ დიაგონალების გადაკვეთის წერტილი. ანუ მე უნდა ავიღო დიაგონალები, გადავკვეთო და ვიპოვნო მათი გადაკვეთის წერტილის კოორდინატები. აი ჩვენი კოორდინატები აი აქ და აი აქ. ეხლა რაღაცებს გავალამაზებ, რომ ლამაზი ნახატი გქონდეს. აი ასე C წერტილსაც აქეთ გადმოვიტან. აი აქ არის ჩვენი C წერტილი. აი ჩვენ გვინდა აი ამ გადაკვეთის წერტილის K წერტილის მოძებნა და ვიცით რომ ეს არის რომბი. პირველ რიგში გამოვიყენოთ რომბის თვისება ის რომ ყველა გვერდი ტოლია და ვიპოვნოთ AB მონაკვეთის სიგრძე. ანუ ვიპოვნოთ AB გვერდის სიგრძე. ამისათვის ასე მოვიქცევი, მოდი განვიხილავ AB ვექტორს. ანუ მე ვამბობ რომ იმისათვის რომ ვიპოვნოთ AB მონაკვეთის სიგრძე, მოდი განვიხილოთ AB ვექტორი. AB ვექტორი, რადგან A უკვე სათავეშია და ჩვენ უკვე ვექტორის კოორდინატები განვარტეთ, AB ვექტორის კოორდინატები იქნება B წერტილის კოორდინატები, ანუ 12, 5. შესაბამისად, მე უკვე შემიძლია ვიპოვნო მისი სიგრძე. ანუ AB ვექტორის სიგრძე ეს იქნება PSV კოორდინატთა კვადრატების ჯამიდან. ანუ 12-ის კვადრატს პლუს 5-ის კვადრატი, ეს არის 144, 25, PSV იქნება 13. მიაქციეთ ყურადღება, ეს არის ქულიანი ამოცანა. ანუ თქვენ ეს ამოცანა უნდა დახაზოთ, ამოხსნათ და პასუხი მიაწეროთ. ანუ ის რაც მე ხა დავხაზე, თქვენი გაუცილებლად უნდა დახაზოთ. ის რომ AB ვექტორი ავღნიშნე, ეს ყველაფერი იქ უნდა დაიწეროს. AB ვექტორის სიგრძე ვიპოვნეთ. ანუ AB მონაკვეთის სიგრძე ვიცით. შესაბამისად AD ვექტორის სიგრძეც იქნება 3. ანუ მე თუ განვიხილავ AD ვექტორს, აი ასე, AD ვექტორს. აი ასე. მე თუ განვიხილავ AD ვექტორს, მაშინ AD ვექტორის სიგრძეც იქნება 13. მაგრამ თუ სიგრძე არის 13, A წერტილი სათავე არის და საკოორდინატო სისტემის სათავეც არის, ანუ D რადგან X ღერძზე ძევს, თვითონ D წერტილის კოორდინატებიც უკვე მეწოდინება, ანუ D წერტილის კოორდინატები, მიაქციეთ ყურადღება, ეს არის წერტილი. D წერტილის კოორდინატები იქნება 13 და ორდინატა იქნება 0, იმიტომ რომ D წერტილი არის X ღერძზე. ანუ D წერტილის კოორდინატები არის 13, 0. აქ უკვე შეიძლება K წერტილის კოორდინატები ვიპოვნოთ რამდენიმე გზით. მე შევეცდებ ახლა ორივე გავაკეთო, რომ უფრო გასაგები იყოს. პირველი შედარებით მარტივი ეს არის ის, რომ B წერტილის კოორდინატები ვიცით, D წერტილის კოორდინატები ახლა გამოვთვალეთ ამ წუთში და რომბის დიაგონალების გადაკვეთის წერტილი არის დიაგონალის შუა წერტილი. ანუ B და D წერტილების შემაერთებელი მონაკვეთის შუა წერტილი არის K. და ბოლოები თუ ვიცით K წერტილის კოორდინატების მოსაძებნად, საკმარისია ვიპოვნოთ კოორდინატების ჯამის ნახევრები, კოორდინატების. ანუ K წერტილის კოორდინატი, აი პირველი მეთოდი ასე რომ შემოვხატოთ. K წერტილის კოორდინატები იქნება 12 და 13-ის ჯამის ნახევარი, ანუ 12 პლუს 13-ის ნახევარი და 5-ის და
0-ის ჯამის ნახევარი. ანუ აქ იქნება 5 პლუს 0-ის ნახევარი. აქ 5-ია, ბოდიში, აი აქ 5-იანია. ანუ საბოლოოდ გამოვარო ჩემი კ-წერტილის კოორდინატები იქნება, აქ არის 25-ის ნახევარი, ანუ 12.5 და ორდინატა იქნება 5/2, ანუ 2.5. ანუ კ-წერტილის კოორდინატები ვიპოვე. ეს გამოვიდა 12.5 და 2.5. ეს არის ყველაზე მარტივი გზა, მაგრამ მე მინდა იგივე გავაკეთო ვექტორების დახმარებით. შევხედოთ, რადგან რომბი არის იგივე პარალელოგრამი, მე ვიცი AB ვექტორი, მე ვიცი AD ვექტორი, მიწერია რომ AB ვექტორი აგერ არის და AD ვექტორის კოორდინატები არის იგივე D წერტილის კოორდინატები. ანუ AD ვექტორის კოორდინატები არის იგივე 13 და 0. მე შემიძლია ვიპოვნო მათი ჯამი. პარალელოგრამის წესით ეს არის AC ვექტორი. ანუ AC ვექტორი პარალელოგრამის წესით არის AB და AD ვექტორების ჯამი. ანუ მეორე ვარიანტით მე შემიძლია ვიპოვნო AC ვექტორი, რომელიც არის AB-ს და AD-ს ჯამი. ჯამი გვახსოვს, რომ უნდა შევკრიბოთ კოორდინატები, ანუ აქ იქნება 12 პლუს 13 და 5 პლუს 0. ანუ AC ვექტორის კოორდინატები იქნება 25 და 5. მაგრამ AC და AK ვექტორი ისეთებია, რომ AK არის ორჯერ პატარა. იმიტომ რომ K არის AC-ს შუა წერტილი. ანუ მე თუ განვიხილავ AK ვექტორს, AK ვექტორი იქნება AC-ს ნახევარი. ანუ AK ვექტორი იქნება 1/2 AC. რიცხვზე გამრავლება გვახსოვს, ამიტომ AK ვექტორი იქნება კოორდინატები გამრავლებული 1/2-ზე, ანუ 25 გამრავლებული 1/2-ზე, 25/2 და 5/2. ისევ და ისევ, რადგან A წერტილი არის სათავე, K წერტილის კოორდინატები იქნება AK ვექტორის შესაბამისი კოორდინატები. ანუ K წერტილის კოორდინატები კვლავ იქნება 12.5 და 2.5. ეს არის ამ მაგალითის ამოხსნის მეორე გზა. რა თქმა უნდა, პირველი უფრო მარტივი არის, უფრო პირდაპირ მოიძებნება, მაგრამ დაუშვათ ის თუ ვერ გავიხსენეთ, ან ვერ დავინახეთ, ვექტორებით შეიძლება ამის მოძებნა. აქ მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ცოტათი გავადიდოთ და ვნახოთ, რას გთხოვს ამოცანა. იპოვნეთ K რიცხვის მნიშვნელობა, რომლისთვისაც ვექტორი რაღაცა და ვექტორი B ერთმანეთთან 60-ის ტოლ კუთხეს ადგენენ. ანუ მათ შორის კუთხე არის 60 გრადუსი. რადგან ვექტორების კოორდინატები ვიცით, კუთხეც ვიცით, რა თქმა უნდა გამოვიყენოთ ორი ვექტორის შორის კუთხის კოსინუსის გამოსათვლელი ფორმულა, რომელიც ჩვენ წინა მაგალითში გამოვიყენეთ, როდესაც უკვე ვექტორები ვიცოდით და კუთხეს გვეკითხებოდნენ. აქ პირიქით არის, კუთხეს გვაძლევენ და A ვექტორის ერთ-ერთ კოორდინატს გვეკითხებიან. ჩავწეროთ ახლა ეს სიდიდეები, რადგან კოსინუსი არის 60 გრადუსზე 1/2, დადებითი არის, ესე იგი აქ ვექტორის სიგრძეების გამოთვლის დროს შეგვიძლია ვიცოდეთ, რომ იქნება პასუხი დადებითი. უნდა ვიპოვნოთ ჯერ A ვექტორის სიგრძე და მერე B ვექტორის სიგრძე. A ვექტორის სიგრძე იქნება ფესვი -3-ის კვადრატი, ეს არის 9 პლუს და K არის K კვადრატი. შემდეგ უნდა დავაფიქსიროთ B ვექტორის სიგრძე. B ვექტორის სიგრძე ეს იქნება 0 პლუს 1
აშკარა არის, რომ ეს არის 1. ეხლა დავწეროთ კოსინუს 60 გრადუსი, იმიტომ რომ კოსინუსი კუთხე არის 60 გრადუსი. კოსინუს 60 გრადუსი ეს არის შესაბამისი სკალარების, ანუ რიცხვების ნამრავლი, ანუ -3 ჯერ 0, ანუ -3 ჯერ 0-ს მიმატებული k ჯერ -1. და სიგრძეები ნიშნულში ეს იქნება p-ს 9 პლუს k კვადრატი და გამრავლებული 1-ზე. კოსინუსი 60-ზე ვიცით, რომ არის 1/2. აქ 0 იქნება, ანუ იქნება -k ჯერ p-ს 9 პლუს k კვადრატი. ცხადია, უნდა გადავამრავლოთ და ვღებულობთ, რომ p-ს 9 პლუს k კვადრატი უდრის -2k-ს. აშკარა არის, რომ დადებითი სიდიდე არის მარცხენა და მარჯვენაც უნდა იყოს დადებითი სიდიდე, ამიტომ k დავაფიქსიროთ, რომ არის უარყოფითი სიდიდე. ამოხსნისათვის უნდა ავიყვანოთ კვადრატში, აქ სხვას ვერაფერს ვერ ვიზამთ. 9 პლუს k კვადრატი უდრის 4k კვადრატს, 3k კვადრატი უდრის 9-ს და k კვადრატი უდრის 3-ს, k უდრის პლუს მინუს p-ს 3-ს. მაგრამ ვიცით, რომ k არის უარყოფითი, ანუ ჩვენი პასუხი იქნება k უდრის მინუს p-ს 3-ს. ანუ ჩვენი მაგალითის პასუხი იქნება g მინუს p-ს 3. აი აქ რო არ დაგვიფიქსირებინა k რიცხვის ნიშანი, მაშინ აქ გვექნებოდა ამოსარჩევი ან პლუს p-ს 3, ან მინუს p-ს 3. როგორც ხედავთ, პასუხებში ორივე წერია. და გაგვიძნელდებოდა, მაინც იძულებული ვიქნებოდით k-ს ნიშანი დაგვიფიქსირებინა. ნუ რა თქმა უნდა, k აქ არის უარყოფითი. კარგით, გავაგრძელეთ. მართკუთხედის 3 წვეროს კოორდინატებია -2 3, 5 6 და 3 1. იპოვნეთ ამ მართკუთხედის მეოთხე წვეროს კოორდინატები. ანუ ჩვენ გვინდა მეოთხე წვერო როგორ ვიპოვნოთ. პირველ რიგში აქ უნდა დავაფიქსიროთ რომელი წვეროებია მოცემული და რადგან მართკუთხედი არის, აი მართი კუთხე რომელი იქნება, ანუ ამ 3 წერტილიდან რომელი ორ-ორის შეერთება გვაძლევს ურთიერთმართობულ მონაკვეთებს. ანუ რო ვთქვათ, ურთიერთმართობულ ვექტორებს. პირველ რიგში უნდა გავიაზროთ, დავხატოთ ეს საკოორდინატო სიბრტყეზე მიახლოებით მაინც, რომ გავიაზროთ სად მდებარეობს ეს წერტილები. ანუ ეს არის ჩვენი x ღერძი, y ღერძი ბოდიში, აი აქ არის ჩვენი x ღერძი, ჩვენ აი ასე ჯობია რომ დავაფიქსიროთ. ანუ ესა გვაქვს ჩვენი y ღერძი, ესა გვაქვს ჩვენი x ღერძი და პირველი წერტილი -2 3. -2 3. აი სადღაც აქ არის ჩვენი პირველი წერტილი. მეორე წერტილი არის 5 6. ჯერ 3 1 ავიღოთ, 3 1, აი სადღაც აქ არის და მერე არის 5 და 6. აი აქ არის. აშკარა არის რომ მე თუ შევაერთებ A, B და აქ ვიტყვი რომ A, B და მერე არის C, აქ უკვე მარტი კუთხე აღარ გამოვა. ამიტომ მე ხედავ რომ ჩემი
მართიკუთხე იქნება CA და CB ვექტორებს შორის. ანუ მე უნდა დავაფიქსირო, შევამოწმო ჯერ ესეთიც, რომ ეს მართლაც ასეა. ანუ მინდა რომ შევამოწმო, რომ აი ეს ორი ვექტორი არის ურთიერთმართობული. ნახადიდან შეიძლება რომ ეს ვიგულისხმოთ, მაგრამ არ ვიქნებით მართალი, იმიტომ რომ შეიძლება არც იყოს მართობული, ამიტომ ეს აუცილებლად უნდა შევამოწმოთ. ესე იგი მე უნდა მოვუწმო ახლა C-ა ვექტორი. რა თქმა უნდა, C წერტილი არის 3-1, მოდი მივაწეროთ, რომ არ დავიბნეთ, აქ არის 5-6 და ეს არის -2-3. ანუ CA ვექტორი რო ვიპოვნოთ, A წერტილის კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ C წერტილის კოორდინატები. ანუ -2-ს -3 და 3-ს -1. ანუ ჩვენ გვექნება რომ CA ვექტორი იქნება -5 და 2. CB ვექტორი იქნება B-ს გამოკლებული C. ანუ 5 გამოკლებული 3 იქნება 2 და 6 გამოკლებული 1 იქნება 5. უნდა შევამოწმოთ მათი სკალარული ნამრავლი, იმიტომ რომ ორი ვექტორი არის მართობული იმ შემთხვევაში, თუ მათი სკალარული ნამრავლი არის 0. ანუ მე უნდა ვიპოვნო CA ვექტორი გამრავლებული CB ვექტორზე. ცხადია ეს იქნება 2 ჯერ -5 -10 პლუს 5 ჯერ 2 10, ანუ 0. ანუ ჩემი ვარაუდი ის რომ აი აქ C კუთხეზე გვაქვს მართი კუთხე, გამართლდა. ვასეა. ეხლა მე მაინტერესებს D წერტილის კოორდინატები, ანუ მაინტერესებს ის წერტილი, რომელიც არის მეოთხე წვერო ამ მართკუთხედში. აქ უკვე რამდენიმე ვარიანტი შეიძლება იყოს. მართკუთხედი არის იგივე პარალელოგრამი. ამიტომ მე შემიძლია ვიპოვნო CD ვექტორი პირდაპირ, CD ვექტორი და მე ამ CD ვექტორის დახმარებით ვიპოვნო D წერტილის კოორდინატები. არსებობს კიდევ სხვა გზა. დროში ვარ შეზღუდული, ამიტომ მეორე გზას აღარ გავაკეთებ, ვექტორებით ვიმუშავებ. მეორე გზა არის ასეთი, ვიპოვნოთ A და B წერტილების შემაერთებელი მონაკვეთის შუა წერტილი და მე C და O-ს დახმარებით ვიპოვნოთ D წერტილის კოორდინატები, რადგან O წერტილი იქნება CD-ს შუა წერტილიც. მე ვექტორებით ვიმუშავებ. ამიტომ აი აქ ცოტა აი ასე გავალამაზებ, ანუ აქეთ არის ჩემი Y, აქ არის სადღაც D წერტილი, აი ეს D წერტილი, რომლის კოორდინატები ჯერჯერობით არ ვიცი და ეს იყოს X და Y, აი ამ X და Y-ს ვეძებთ. ესე იგი ვექტორებით ვიმუშაოთ, რადგან CA ვიცი, CB ვიცი, მე შემიძლია ვიპოვნო CD. მართკუთხედი იგივე პარალელოგრამია, ამიტომ CD იქნება მათი ჯამი. ანუ მე თუ განვიხილავ CD ვექტორს, CD ვექტორი იქნება CA და CB ვექტორების ჯამი. აი ასე. ანუ CD ვექტორი ეს არის CA ვექტორს მიმატებული CB ვექტორი. ანუ კოორდინატებში თუ გადავიყვანთ, CD ვექტორის კოორდინატები იქნება CA აგერ არის, CB აგერ არის მათი ჯამი. ანუ ეს არის -5 + 2 -3 და 2-ს + 5 იქნება 7. ანუ CD ვექტორი ეს არის -3 7. მაგრამ CD ვექტორი მეორენაერად არის D წერტილის კოორდინატებს გამოკლებული C წერტილის კოორდინატები. ანუ იგივე CD ვექტორი ეს არის x-3 და ეს არის y-1. მაგრამ erda იგივე ვექტორს erda იგივე კოორდინატები აქვს.
ამიტომ მე შემიძლია ვთქვა, რომ -3 უდრის x -3-ს და 7 უდრის y-ს -1. პირველიდან გამოდის, რომ x უდრის 0-ს და მეორედან გამოდის, რომ y უდრის 8-ს. ანუ ჩემი d წერტილის კოორდინატები ყოფილა 0, 8. ნახოთ სად არის 0, 8? აი ჩვენი კოორდინატები, ეს არის 0, 8. შეკითხვა რა თქმა უნდა, აქ შეიძლება გქონდეთ, მაგრამ ისეთ არის ამოხსნილი, რომ არ იქნება შეკითხვა. გარდა ამისა, მეორე გზაც გითხარით, O წერტილის კოორდინატების დახმარებით, უბრალოდ დროში არ შეზღუდო და მეორე გზას აქ ვეღარ გამოვიყენებ. კაი, გადავედით შემდეგ ამოცანაზე. რისიტოლია AB ვექტორის სიგრძე თუ მოცემულია AC, რაღაც კოორდინატებით და მოცემულია BC. ანუ ეხლა მე AC-ს და BC-ს დახმარებით უნდა ვიპოვნო AB. როგორც ხედავთ, AC და BC ერთ წერტილში არ არის და მოდი ჯერ ზოგადად დავხატოთ სიტუაცია და მე ვნახოთ, როგორ შეგვიძლია ეს სამი ვექტორი ერთმანეთს დაუკავშიროთ. როგორც ხედავთ, სამი წერტილი გვაქვს A, B, C. ანუ დავუშვათ ეს იყოს რაღაცა AC. ეს იყოს დავუშვათ რაღაცა CB. არა მართობულად, აი ასე იყოს თქვათ. ანუ მე მაქვს ეს იყოს AC, მოდი ასოებით დავაწეროთ რო არ. ეს იყოს AC. ეს იყოს C BC, აი BC ყოფილა, ესე იგი AC არის აი ასე. BC არის აი ასე. და ჩვენ გვჭირდება AB. ანუ ჩვენ გვჭირდება AB ვექტორი. ისმის კითხვა, როგორ დაუკავშიროთ ეს სამი ვექტორი ერთმანეთს. აშკარად ჩანს, რომ სხვაობის განმარტების ძალით მე თუ AC-ს გამოვაკლებ AB-ს, ანუ საკლები თუ იქნება AC და გამოვაკლებ მას AB-ს, მაშინ მე მივიღებ ვექტორს BC-ს. ანუ მივიღებთ BC ვექტორს. მაგრამ ჩვენ აქედან AC ვიცით, ჩვენ აქედან BC ვიცით და AB გვაინტერესებს. AB აქედან მარტივად ჩანს, რომ AB იქნება AC-ს მინუს BC. ეს ვექტორულად, მაგრამ მე ხა ამას გადავიყვან კოორდინატებში და გამომივაროთ ჩემი AB ვექტორის კოორდინატები იქნება AC ვექტორის კოორდინატებს, ანუ 2, 6 კოორდინატებით შესაბამისად უნდა გამოვაკლო BC-ს კოორდინატები. ანუ 2-ს -1 და 6 -2. გამოგვივაროთ ჩვენი AB ვექტორი კოორდინატებში იქნება 3 და 4. შესაბამისად AB-ს სიგრძე იქნება ფესვი 900 + 16, ანუ 5. ანუ AB ვექტორის სიგრძე ყოფილა 5, ანუ პასუხი არის B. საკმაოდ მარტივად გამოგვივიდა და ასე რომ აქ სხვას ვერაფერს ვერ გეტყვით, შეგვიძლია გადავიდეთ ახალ მაგალითზე. ბატონო, ჩვენი ახალი მაგალითი. კარგი, ნახოთ რას გთხოვს ამოცანა. ამოცანა მეუბნება ასეთ რამეს, რომ ABC სამკუთხედის BC გვერდზე აღებულია n წერტილი ისე, რომ BN არის NC-სთან შეფარდებით 1/3.
ანუ bn მონაკვეთის სიგრძე არის რაღაცა 1 ერთეული და nc არის 3 ერთეული. ქვემოთ მოცემული ტოლობებიდან რომელია ჭეშმარიტი? როგორც ხედავთ an, ანუ აი ეს a-ed ვექტორი უნდა გამოვსახოთ ac და ab ვექტორების დახმარებით. პირველ რიგში განსაზღვროთ როგორ მივიდეთ an-თან. an-თან რომ მივიდეთ, მე ab-ს უნდა მივუმატო bn ვექტორი. მაგრამ მეორენაირად შეიძლება ac-ს მივუმატოთ cn. ორივე გზა სწორია. ამიტომ აზრი არ აქვს რომელს მივუმატებ, რადგან პირველად იყო რომ ab-ს მივუმატოთ bn, მოდი მე განვიხილავ ამ ვარიანტს. ანუ აი აქ ავღნიშნავ bn ვექტორს, აი ასე. და ვამბობ რომ an ვექტორი ეს არის ab ვექტორს მიმატებული bn ვექტორი. მაგრამ ახლა ის მის კითხვა bn ვექტორი უნდა როგორ ვიპოვნოთ? აშკარა არის ac უნდა გამოვიყენო, ამიტომ bn-ის მოსაძებნად მოდი ჯერ bc-ს ვიპოვნი. ანუ ვიპოვნი bc ვექტორს და მე მისი დახმარებით ვიპოვნი bn-ს. bc-სთვის აშკარა არის რომ ორი ვექტორი ab-ც და ac-ც ac-ტილიდან გამოდის, ესე იგი უნდა განვიხილოს სხვაობა. ოღონდ რომელი უნდა გამოვაკლო? ცხადია ac-ს უნდა გამოვაკლო ab. ამიტომ ჩემი bc ვექტორი იქნება ac-ს გამოკლებული ab ვექტორი. აშკარად ხვდებით რომ ac-ს თუ გამოვაკლოთ ab, მაკლების ბოლოდან უნდა წამოვიდეთ საკლების ბოლოდან, ანუ bc ვექტორი სწორად გვაქვს შერჩეული. bc ვექტორი ვიპოვნეთ, მაგრამ ახლა ის მის კითხვა bn bc-ს რა ნაწილი, ანუ რაზე უნდა გავამრავლოთ bc, რომ bn მივიღოთ. აი ახლა გვჭირდება ის შეფარდება. როგორც გვახსოვს, bn არის 1 ერთეული, nc არის 3 სიდიდი, ანუ nc არის 3-ჯერ დიდი bn-ზე, ანუ მთლიანი bc არის რაღაცა 4 ერთეული. 4 ერთეულია და მასასადამე bn იქნება bc გამრავლებული 1/4-ზე. ანუ bn ვექტორი იქნება 1/4 გამრავლებული bc-ზე, ანუ ac-ს მინუს ab ვექტორი. bn-იც ვიპოვნეთ, bn თუ ვიცი, ახლა უნდა ჩავსვათ აქ რომ ვიპოვნოთ ჩვენი საძიებელი an. ანუ ჩვენი საძიებელი an ვექტორი იქნება ab-ს მიმატებული და ახლა გავხსნით ფრჩხილებს, ეს იქნება 1/4 ac გამოკლებული 1/4 ab. ცხადია აქ შევკრიბავთ 1 ab-ს რო გამოვაკლოთ 1/4 ab იქნება 3/4 ab. მიმატებული 1/4 ac. გასაგებია რომ 3/4 ab-ს მიმატებული 1/4 ac, აი პასუხი არის პირველი a. მეორე გზაც გითხრათ, იგივე რომ გაგეკეთებინათ ac-ს პლუს c-ნი, მე გეპოვნათ cb და მე cb-ს 3/4 იქნებოდა cn და იგივე პროცესი ჩატარდებოდა. ორივე გზა რა თქმა უნდა სწორია. კარგით, გადავიდეთ შემდეგზე. შეგი წავიკითხოთ ამოცანა, რა გთხოვს ამოცანა. ABCD ტრაპეციაში AD და BC ფუძეები შესაბამისად უდრის 12 სანტიმეტრს და 8 სანტიმეტრს. რისი ტოლია CD ვექტორი თუ AD ვექტორი არის პატარა A-ასოთი A ვექტორით და AB ვექტორი არის პატარა B ვექტორით.
მაშინ მე გვაქვს ტრაპეცია. ჩვენც უნდა დავხატოთ ტრაპეცია, რომ გავიაზროთ რას გთხოვს ამოცანა. მაშინ მე გვაქვს ნებისმიერი ტრაპეცია, ამიტომ ჩვენ AD გვაქვს 12 და BC 8, ესე იგი სადღაც აი ასეთი ვარიანტი გვაქვს. აი ასე. შეკრული არის აქ. აი ასეთი ტრაპეცია და ჩვენ გვჭირდება A, B, C, D. AD ვექტორი არის A. აი ეს არის A ვექტორი და BC ვექტორი არის ბოდიში AB ვექტორი, AD ვექტორი არის A და AB ვექტორი არის B. აი ეს არის ჩვენი B ვექტორი. და ჩვენ გვჭირდება იპოვნეთ CD ვექტორის, ანუ CD ვექტორი იპოვნეთ. ანუ მე მჭირდება აი ეს ვექტორი CD. ცხადია როგორღაც ეს CD ვექტორი უნდა დაუკავშიროთ ჩვენს AB-ს და AD-ს. მოდი ასეთი რამე გავაკეთოთ. CD პარალელურად გადავიტანოთ ისე, რომ სათავე მოხვდეს B-წერტილში. ანუ რეალურად გავავლოთ CD-ს პარალელური მონაკვეთი B-დან. აი, ასეთი მონაკვეთი გავავლოთ. ცოტა აი აქეთ იქნება, აი ასე. და ეს იყო ჩვენი M წერტილი. ნუ აშკარა არის რომ BM ვექტორი უდრის CD ვექტორს. ანუ რეალურად მე მინდა ვიპოვნო BM ვექტორი, იგივე CD იქნება. მაგრამ BM ვექტორის მოსაძებნად მე მჭირდება AM ვექტორი. იმიტომ რომ AM-ის და AB-ს დახმარებით BM-ს სხვაობით ვიპოვნი BM-ს. ესე იგი მჭირდება AM-ი. მაგრამ AM-ი უნდა დაუკავშიროთ AD-ს. ეხლა ვნახოთ აი სიგრძეები 12 იყო AD, AD იყო 12, BC, იგივე MD არის 8, MD არის 8. MD თუ 8 არის, მაშინ AM-ი იქნება 4. AM-ი იქნება 4. ანუ AM-ი არის 4 და AD არის 12. AM-ი არის AD-ს მე-13 სიგრძით და მიმართულებით ემთხვევა ერთმანეთს. AM-ის და AD-s მიმართულება ერთ და იგივეა, მაგრამ AM-ი სიგრძით არის 4 და AM-ის სიგრძით არის 4 და AD-s სიგრძით არის 12. ესე იგი მე თუ გადავალ ვექტორებზე, ჩემი AM ვექტორი იქნება 1/13 AD ვექტორი. ანუ ჩემი AM-ი იქნება 1/13 A ვექტორი. AM-ი ვიპოვნე, მაგრამ მე მჭირდება BM-ი. სხვაობა გვახსოვს, ანუ BM-ი რო ვიპოვნოთ, AM-ს უნდა გამოვაკლოთ AB, ანუ ჩემი BM ვექტორი იქნება AM-ს გამოკლებული AB. ანუ BM ვექტორი იქნება AM, ეს არის 1/13 A მინუს B ვექტორი. ცხადია ეს უდრის იმ ჩვენ საძიებელ CD-ს. ანუ პასუხი არის 1/13 A-ს მინუს B. ანუ პასუხი არის D. აქ მე სხვა გზას ნამდვილად ვერ ვხედავ, ეხლა CD. ხო კი ბატონო, აქ შეიძლებოდა რომ AB-ს პარალელური გაგვევლო და აქეთ გვემუშავა. ესეც შეიძლებოდა. იდეა აქაც იგივე არის, განსხვავებული ისეთი არაფერი არ იყო. კარგით, გავაგრძელეთ.
სამკუთხედში, რომლის წვეროებია 0, 0, 5, 7, 6, 0, მედიანები D წერტილში იკვეთებიან. იპოვნეთ DA ვექტორის კოორდინატები. აშკარა არის, რომ აქ ჩვენ ნახატი უნდა დავხატოთ, რაც შეიძლება რეალისტური, იმისათვის, რომ DA ვექტორი გამოვსახოთ და მერე მოვძებნოთ მისი კოორდინატები. გარდა ამისა, მიაქციეთ ყურადღება, რომ A წერტილი არის 0, 0, ანუ სათავეზეა. და C წერტილი არის 6, 0, ანუ X ღერძზეა, თან დადებით მიმართულებით. ესე იგი, მე უნდა დავხატო საკოორდინატო სიბრტყე, თან ეს არის 4-ქულიანი ამოცანა და თქვენ ეს უნდა დახატოთ თავიდან ბოლომდე და როიტყვიან ამოხსნათ თავიდან ბოლომდე ისე, რომ ყველაფერი ნათელი იყოს თავისი ამოხსნით, პასუხით და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ჩვენი ღერძი 1, ეს არის ჩვენი მეორე ღერძი. აი ასე. და აქ სადღაც არის 6, 0 და 5, 7 სადღაც აი აქ არის ჩვენი 5, 7 ცოტა მაღლა, აი აქ არის ჩვენი წერტილი, ამიტომ ჩვენ ახლა აი ასე გავავლებთ ამას, რომ წინასწარვე გქონდეს მოზომილი რაზე გვაქვს საუბარი. აი ეს არის ჩვენი A და B, აი აქ არის სადღაც C წერტილი. აი ასე. და უნდა ვიპოვნოთ D მედიანების გადაკვეთის წერტილი. ანუ მე გავავლებ აი ამ მედიანას, აი აქ შუა წერტილი დაახლოებით იქნება აი ასე და მოდი აი აქ გავავლებ ისა მედიანას და გვახსოვს, რომ მედიანების გადაკვეთის წერტილი არის წვეროს მხრიდან 2-1-თან. ანუ სადღაც D წერტილი იქნება სადღაც აი აქ და ჩვენ თუ გვინდა DA, ჩვენ გვექნება რაღაც აი ამ დაგვარი ნახატი. აი აქ იქნება ჩვენი DA. აი ასე იქნება ჩვენი ნახატი. მასწავლე და მე რა მივიღეთ? ჩვენ გვაქვს Y ღერძი, ჩვენ გვაქვს X ღერძი. აქ გვაქვს სათავეში წერტილი A. ეს B წერტილი არის 5, 7. C წერტილი არის 6, 0. A წერტილი 0, 0-ია გასაგებია. აქ არის D მედიანების გადაკვეთის წერტილი და ეს იყოს დაუშვათ K. ჩვენი მიზანია ვიპოვნოთ DA ვექტორის კოორდინატები. ანუ მე უნდა ვიპოვნოთ DA ვექტორის კოორდინატები. DA ვექტორის კოორდინატები მე შემიძლია საკმაოდ მარტივად და კარგად ვიპოვნო, თუ მე ჯერ ვიპოვნი BA ვექტორს. აქ ძალიან ბევრი გზა არსებობს ამისი, მაგრამ რადგან DA მინდა, მოდი ასე ვიმუშავებ. მოდი ვიპოვნი ჯერ BA ვექტორს. მერე ვიპოვნი BD ვექტორს. და BD-ს და BA-ს დახმარებით ვიპოვნი DA-ს. ნუ ცხადია BD-სთვის მჭირდება BK-ს. უკვე ჩანს იდეა, რაც უნდა გავაკეთო და მოცემული გვაქვს. რა გვაქვს მოცემული? მოცემული გვაქვს წერტილის კოორდინატები გასაგებია, ეს ვიცით და K წერტილი რო არის AC-ს შუა წერტილი. რადგან C წერტილის კოორდინატებია 6, 0, ცხადია K არის შუა წერტილი და მისი კოორდინატები იქნება 3, 0. ანუ K წერტილის კოორდინატები არის 3 და 0. გარდა ამისა ვიცით, რომ BD უდრის 2-ჯერ DK-ს. სიგრძეებით, არავითარი ვექტორები ჯერჯერობით. ანუ ამის დახმარებით მე უკვე შემიძლია ვთქვა, რომ BD ვექტორი ეს არის BK ვექტორის 2/3.
ანუ 2/3 BK ვექტორი. ნოდი ნახოთ რა იქნება BK ვექტორი. BK ვექტორი კაწეტილი ვიჩით, ბ-წერტილი ვიჩით. რადგან გვინდა BK, ამიტომ კაწეტილის კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ ბ-წერტილის კოორდინატები. ანუ კაწეტილის კოორდინატები არის 3, 0, ბ-წერტილის არის 5, 7, ანუ 3-ს უნდა გამოვაკლოთ 5. და 0-ს უნდა გამოვაკლოთ 7. ანუ ჩვენი BK იქნება -2 - 7. BK ვექტორი ვიპონეთ, მაგრამ მე BD მინდა. BD იქნება 2/3 BK. ანუ 2/3-ზე უნდა გავამრავლოთ თითოეული ეს კოორდინატი. ანუ ჩემი BD ვექტორი იქნება -2-ჯერ 2/3, ანუ -2-ჯერ 2/3 და -7-ჯერ 2/3. ანუ ჩემი BD ვექტორი იქნება -4/3 და -14/3. ანუ ჩემი BD ვექტორი იქნება -4/3 და -14/3. BD ვიპონე. არა, მე ხლა მჭირდება BA. A-წერტილი 0-0-ია ვიცით, B-წერტილიც ვიცით, ამიტომ გამოვაკლოთ და აშკარად ჩანს, რომ ჩემი BA ვექტორი ეს არის 0-ს -5, ანუ -5 და 0-ს -7, -7. ჩემთვის საჭირო ორი ვექტორი BD-ც და BA-ც ვიპოვნე. მაგრამ მე მჭირდება DA ვექტორი. ეხლა შევხედოთ და დავუკვირდეთ რა იქნება, რომელი უნდა გამოვაკლოთ, რომ DA ვექტორი მივიღოთ. აშკარა არის, რომ მაკლებიდან უნდა წამოვიდეთ საკლებისკენ. ანუ ეს მაკლები არის. ანუ BA-ს უნდა გამოვაკლოთ BD. ანუ DA ვექტორი ეს არის BA-ს ვექტორს გამოკლებული BD ვექტორი. ეხლა გადავიდეთ კოორდინატებში, იმიტომ რომ ჩვენი დავალება კოორდინატების მოძებნა არის. DA ვექტორის კოორდინატები იქნება BA ეს არის -5, ანუ ეს იქნება -5 -4/3 და ეს იქნება -7 -14/3. ბოდიშით აი ასე ცოტა ცუდად ჩავწერე, ასე რომ ვთქვა. ანუ ეს იქნება -5 + 4/3 -5 + 4/3 და -7 + 14/3. და საბოლოოდ ჩვენი DA ვექტორი იქნება აქ იქნება 3 -15 + 4 იქნება -11/3 და -21 და 14 -7/3. ანუ ჩვენი DA ვექტორის კოორდინატები იქნება -11/3 და -7/3. ახლა ცხადია თქვენ იტყვით, რომ სხვანაირადაც ხო შეიძლებოდა, რა თქმა უნდა, სხვანაირადაც შეიძლება DK ვექტორი გვეპოვნა, DK, BK-ს შემდეგ DK გვეპოვნა და გვეპოვნა KA ვექტორი და მათი ჯამი იქნებოდა DA ვექტორი. A-წერტილის კოორდინატები ვიცით და KA-ც ცხადია იქნებოდა მარტივად მოსაძებდი, იმიტომ რომ A არის სათავე 0-0 კოორდინატებით. ეს არის ამ DA-ს მოძებნის მეორე ვარიანტი. აქ შეიძლება კიდე სხვანაირად გვეპოვნა დაუშვათ აი აქ შუა წერტილი აგვეღო BC-ზე და გვეპოვნა დაუშვათ აი ამ შუა წერტილიდან A-სკენ მომართული ვექტორი და მერე ის გაგვემრავლებინა 2/3-ზე. ბევრი ვარიანტი არსებობს. ერთ-ერთი გზა ავირჩიე მარტო მე. კარგი, გადავედით შემდეგზე.
ეს ამოცანა გავს აი დასაწყისში რომ გავაკეთეთ როგორც ჩანს ანალოგიურ რაღაცას გთხოვენ. აი ესე იგი უჯრედებიან ფურცელზე რომლის თითოეული უჯრე ერთ-ერთეული სტოლი გვერდის მქონე კვადრატს წარმოადგენს, გამოსახულია A ვექტორი და B ვექტორი, რომელთა სათავე და ბოლო უჯრების წვერებს ემთხვევა. სურათის მიხედვით იპოვნეთ A ვექტორს მინუს B ვექტორი. ცხადი აქაც ზუსტად იგივე პროცესი უნდა ჩავატარო. თქვათ A წერტილის კოორდინატების მოსაძებნად A წერტილი ავიღო და აქ B წერტილი, ანუ A წერტილის კოორდინატები იქნება 3 და -2. B წერტილის კოორდინატები იქნება 2 და 1. ანუ შესაბამისად A ვექტორის კოორდინატი იქნება B-A. ანუ B წერტილის კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ A წერტილის კოორდინატები. ანუ 2 - 3 იქნება -1. და 1 - -2, ანუ 1 + 2 იქნება 3. ეხლა ჩავატაროთ იგივე პროცესი და ვიპოვნოთ B ვექტორი. აქ იყოს დაუშვათ C, აქ იყოს D. ანუ C წერტილის კოორდინატები იქნება -2 - -3 და D წერტილის კოორდინატები იქნება 1-1. და საბოლოოდ ჩვენი B ვექტორი იგივე CD იქნება D-ს მინუს C, ანუ 1 - -2 ეს არის 3 და 1 - -3 ეს არის 4. ანუ ვიპოვნეთ A ვექტორი, ვიპოვნეთ B ვექტორი. ჩვენ გეკითხებიან A - B. ანუ A ვექტორს გამოკლებული B ვექტორი. ანუ რა უნდა ვქნათ? -1 - -3 ეს არის -4 და 3-ს -4, ანუ -1. რაღაც აგვერია? აბა ერთი ნახოთ, A წერტილის კოორდინატები არის 3 და -2, ეს არის 2 და 1, ანუ A B რო ვიპოვნოთ, B-ს უნდა გამოვაკლოთ A, ანუ -1 და 3. კი ბატონო, აქ C წერტილის კოორდინატები არის -2 და აი ბოდიში, აი აქ უნდა ყოფილიყო დადებითი 3-იანი. ანუ აქ რო გამოვაკლეთ D-ს რო გამოვაკლეთ C, აქ იყო 3 და 1 - 3, აქ არის -2. ანუ აქ გვექნებოდა 3-ს -2, ანუ 3-ს + 2 გვექნებოდა 5. აი დაკვირვებით უნდა ვიმუშაოთ. ანუ -4, 5 იქნება ჩვენი საძიებელი პასუხი. ცოტა ვიჩქარე და შეგვეშალა, მაგრამ მოვძებნეთ მაინც შეცდომა. კარგით, შემდეგი ამოცანა გვაქვს ჯერ კიდევ ერთი ამოცანის დრო. და ნახოთ, რას გვეუბნება შემდეგი ამოცანა. აჰა, ვიპოვნოთ A-2B-ს და B ვექტორების სკალარული ნამრავლი თუ A ვექტორი ვიცით, B ვექტორი ვიცით. ცხადია აქაც ჯერ A ვექტორი უნდა A ვექტორს უნდა გამოვაკლოთ 2B ვექტორი, ანუ A ვექტორის კოორდინატები გვაქვს -1 - 0. 2B ვექტორის კოორდინატები გვაქვს B ვექტორი გამრავლებული 2-ზე, ანუ -5 ჯერ 2 -10 და 1 ჯერ 2 2. ანუ გამოვაკლოთ ახლა A ვექტორს, გამოვაკლოთ 2B, ანუ A ვექტორს -2B ვექტორი, ეს იქნება -1 -10, ანუ -1 + 10 იქნება 9 და 0-ს -2 იქნება -2. ანუ A-2B ვიცით. და ეხლა ეს ვექტორი უნდა გავამრავლოთ სკალარულად B ვექტორზე. ანუ მე უნდა ვიპოვნო A ვექტორს -2B ვექტორი გამრავლებული B ვექტორზე.
თეორია მეუბნება, რომ კოორდინატები უნდა გადაამრავლო და შეკრიბო. ანუ 9 უნდა გავამრავლო -5-ზე, 9 უნდა გავამრავლო -5-ზე და მივუმატოთ -2 გავამრავლოთ 1-ზე. რაც იქნება -45 -2, ანუ -47. ანუ ჩვენი პასუხი იქნება D -47. აქ ნამდვილად სხვა გზა არ აქვს. კარგით, მე მგონი გასაგებია აქაც რაც გავაკეთე. ეხლა შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი მუშაობა. ესე იგი, ჩვენ განვიხილეთ ვექტორები, ჩვენ განვიხილეთ ვექტორების კოორდინატები და მათზე მოქმედებებით ვიპოვნეთ ყველა იმ დავალების პასუხი, რაც იყო ჩვენს ამოცანებში. ცხადია, თქვენ უნდა დაუკვირდეთ ამოცანის პირობას, განსაკუთრებით ყურადღება მიაქციეთ სკალარული ნამრავლის მოძებნას, იმიტომ რომ სკალარული ნამრავლი ეს არის რიცხვი და არა ვექტორი. ეს არის რიცხვი. კარგით, მოკლედ რაც მინდოდა, აი ეს იყო დღევანდელი ჩვენი ვებინარის საკითხები. გმადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.